არიან შეტევაზე. გურგული. იქვეა ჭივაძე, გურული მიწევს წინ ძლიერად ურთამს და 2-0. გია გურულის ბრწყინვალე დარტყმა. კადრში გია გურული, რომელმაც ძლიერი დარტყმით დაახლოებით 25-27 მეტრიდან მეკარისაგან მარცხენა მაღალ კუთხეში მეორე გოლი გაიტანა სოფიის ლოკომოტივის კარში. მართალია მეკარე ხედავდა დარტყმის მომენტსაც, ბურთის მიმართულებასაც, მაგრამ იმდენად ძლიერი იყო დარტყმა, რომ პლამენ ნიკოლოვმა ვერ იხსნა კარი მეორე გოლისაგან. 73 წუთზე ანგარიში გახდა 2-0 გია გურულის ბრწყინვალე დარტყმის შემდეგ. ნამდვილად ღირსია ეს გოლი, რომ მესამედ ვნახოთ იგი. 2-0 და ორი თამაშის ჯამში ანგარიში გათანაბრდა 3-3.